პრემიერ-მინისტრის კონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა გაეროს გენერალურ დივანთან. გაეროს გენერალურ დივანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა მისი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი და სუვერენიტეტისადმი, ასევე მან გამოთქვა შეშფოთება ბორდერიზაციის პროცესთან დაკავშირებით და რეგიონში ამ კონფლიქტის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებულ ჰუმანიტარულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრმა დეტალურად მოუყვა არსებული სიტუაცია, საოკუპაციო ხაზის გასწვრივ არსებული სიტუაცია და ხაზი გაუსვა ნდობის ქართველებსა და აფხაზებს და ქართველებსა და ოსებს შორის ნდობის აღდგენის აუცილებლობას და ჩვენს მიერ გადადგმულ და მომავალში გადასადგმელ ნაბიჯებს ამ მიმართულებით. ასევე საუბარი შეეხო ჟენევის ფორმატს, ჟენევის დისკუსიის ფორმატს და გენერალურმა მდივანმა კაფიო მხარდაჭერა გამოთქვა საქართველოს პოზიციისადმი ყველა იმ მიმართულებით, იმ საკითხებისადმი, რაც რისი განხილვაც ხდება ჟენევის ფორმატის ქვეშ. ძალიან ნაყოფიერი და დადებითი შეხვედრა, პოზიტიური შეხვედრა იყო და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს საკითხი იქნება გაეროს დღის წესრიგში, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის საკითხი და დევნილების დაბრუნების საკითხი იქნება ყოველთვის მაღლა გაეროს გენერალური ასამბლეის პრიორიტეტებში.